ჩვენ ხავლობთ კონსტიტუციის შესახებ, თუმცა კონსტიტუციის პროექტის შესახებ, რომელიც მომზადებულია საკონსტიტუციო კომისიის მიერ და მეიმედი მაქვს, რომ ეს აუდიტორია იქნება ძალიან აქტიური. მნიშვნელობა არ აქვს ასრულებას არ უნდა მოხდეს ეს საკონსტიტუციო დონეზე იქნება თუ ხდება ზოგი თქვა მუნიციპალიტეტის შიგნით და სხვა, ძირითადად ხორციელდება უბრალოდ უფროსობის მოთხოვნით და არ არაფერი კითხება აზრს მოქალაქეებს გვინდა თუ არა ეს. მიუხედავად იმისა, რომ ყველაფრის ხარო შენ უნდა ვიყოთ, ხო? თუნდაც იგივე რეფერენდუმის ჩატარებას ვიყო, თქვენ გაქვთ ამის ხარო, რომ ეტო დაადოთ და იქნებ გადასახში შემთხვევაში და ანუ მაინტერესებს მაშინ არაფრის ანუ დადებითაც გამოხატა თუ არყოფითაც, ანუ ეტოედება, ანუ არ იგნორირდება. და არანაირი სხვა ბერკეტი არ აქვს უკვე მოქალაქეებს, რომ რაღაცა დაუპირისპირდეთ და ანუ ჩვენი იდეა განახორციელოთ. ამ შემთხვევაში რა შეიძლება რომ გავაკეთოთ? ყველაზე განვითარებული დემოკრატიაშიც კი ასეთი პოლიტიკოსი არ მიდის მოქალაქესთან თავის ნებით და არ ეკითხება ასს. ამას აკეთებენ მოქალაქეები. აქტიური მოქალაქე ქმნის იმ გარემოს, როდესაც აიძულებს პოლიტიკოსს გადაწყვეტილების მიღებაში ჩართოს მისი აზრი. რანაირად აკეთებს ამას აქტიური მოქალაქე? ამას აკეთებს თავის სამოქალაქო აქტივობით. ამას აკეთებს იმ წერილით, რომელიც თქვენ უნდა მისცეროთ თქვენ დეპუტატს, თუ რამე არ მოგწოდოთ. არა იმის, არა მარტო უბრალოდ იმის თხოვნით, რა ეს თუ შეიძლება ჩემ ქუჩაზე ასფალტი დააგეთ ან თუ შეიძლება ეს გააგეთ. თქვენი აზრის დაფიქსირებით. რამდენ თქვენ თაგას მიუწერია წერილი თქვენი დეპუტატის მიმართ? მიიწერიათ. ხოჭა. აზრის დაფიქსირების თვალსაზრისით. პროექტით და მე მიმაჩნია, რომ დავშვათ ეს უნდა იყოს თქვენი პოზიცია. ეს არის მნიშვნელოვანი. ამით მიწერე წერილი. ხოლმე ის ადამიანი, პრეზიდენტის, დეპუტატის, პრემიერის, არის თქვენ სამსახურში კონსტიტუციური. მაგრამ ეს ადამიანი თქვენ სამსახურში არ იქნება, თუ თქვენ არ მოსწყობთ მას, რომ გემსახურდეს. მიწერე წერილი დეპუტატს და უთხარი, რომ მიგაჩნიათ, რომ ეს ესე უნდა იყოს. აბეს არ თხოვთ, რომ თქვენ მიგაჩნიათ. თქვენ ხართ ხელისუფლების წყარო. ამას მეკია, რომ ამას აქვს საქართველოს კონსტიტუცია, რომელიც ამს ხელისუფლების წყალბადი ხალხი. დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია, არა ლანძღვით დავუშვათ, თუ ვინმე ლანძღვით და თქვენი პრეროგატივა, მაგრამ ძირითადში რომ სერიოზულად ვიღაცამ აღიქვათ არა ლანძღვით, არამედ დასაბუთებულად სოციალურ ქსელებში, მიგაჩნიათ, რომ ეს ესე უნდა კეთდებოდეს. ამით თქვენ შეხვით გარემოს, ასე აკეთებს ყველა დემოკრატიული საზოგადოება. პრეზიდენტის არჩევნებთან დაკავშირებით ამ გაუქმებ პირდაპირ არჩევნებას და ამის მიზეზად კითხვა და მისვამ ძალიან კარგად მოგვიხსენებათ, რომ კონსტიტუციას იწერია ადამიანებს, ყველა თითოეულ ჩვენთანაც აქვს აზრის გამოხატვის თავისებურება და ჩემი აზრის გამოხატვის თავისებურება, როცა მე ვირჩევ საქართველოს პრეზიდენტად, ის ძალიან კარგად იწერია, რომ საქართველოს პირველი პირი ეს არის პრეზიდენტი და როგორ გონია ბატონო გიორგი, ამ უფლების წართვა მოქალაქეებისთვის უბრალოდ კონსტიტუციის ცვლილება არის თუ ეს უკვე ჩემი უფლების შეზღუდვა? როდესაც ამ უფლებას გიცვლიან, თქვენთვის გასაგები უნდა იყოს, თქვენთვის გასაგები უნდა იყოს, რატომ გართმევენ თქვენ უფლებას იყოთ აქტიური ამომრჩეველი. თუ თქვენ ამას გაიგებთ, როგორც საიდან დავისწრეთ ჩვენ საუბარი, რაში მდგომარეობს თავისუფლება? თავისუფლება არის გააზრება იმისა, რაღაცა კანონის და მისი დათანხმება ან არ დათანხმება. თუ თქვენ ამას გაიგებთ, ბუნებრივია, ეს იქნება ძალიან ნორმალური პროცესი. ჯერჯერობით არგუმენტები და ციკლი წარმოგენილი იმასთან დაკავშირებით, რატომ არ უნდა ირჩევდეს პრეზიდენტს ამომრჩეველი, ძალიან საკამათოა, იმიტომ რომ გავიგეთ იმის თაობაზე, რომ თუმე ოდიოზური ფიგურები შეიძლება აირჩიონ, გავიგეთ იმის თაობაზე, რომ თუმე შეიძლება ესეთი ფიგურები აირჩიოს ამომრჩეველმა, რომელიც პრობლემას შექმნის. ესეთი მსჯელობა ჩემი აზრით არის პრინციპულად დემოკრატიის ვერ გაგება. რეალურად ჩემი წმენა, რისიც მწამს ხოლმე, და წმენა რა არის, არა ყოველთვის რაც იცი, არამედ როცა რაღაცა არ იცი, რისკენ იყურები. ჩემი წმენა მდგომარეობს იმაში, რომ სწორედ ყოველთვის, როდესაც გააქვს შესაძლებლობა მიიღო პოლიტიკური არჩევანი, მიიღო პოლიტიკური რჩევა, უნდა მიხვიდე ხალხთან. შესაბამისად, ჩემთვის აპრიორი ქართველი ხალხის მიერ არჩეული პოლიტიკოსი ყოველთვის არის უფრო, ასე ვთქვათ, ძლიერი ლეგიტიმაციის მატარებელი, ვიდრე სხვა რაიმე ფორმით არჩეული პოლიტიკოსი. არის ძალიან ბევრი ოჯახი, რომელიც ახალგაზრდებს სწავლობს
უწევს თანხის გადახდა, თუმცა მათ აქვთ შესაბამისი პირობები, ეს არის ობლუება, ეს არის ვეტერინობა, ეს არის მრავალშვილიანობა, თუმცა სწორედ აქედან გამოდინარე იყო მე, როდესაც მივმართე გამგეობას, ჩემ გამგეობას და მათ მიხრეს ისეთი რაღაცა შენ არ დაგიფინანსდება სწავლა, იმიტომ რომ შობილი ყავს საზღვარგარეთ, ანუ გაგშემოსავალი, შემოსავალი, რომელიც არის მინიმუმი ცივედი, თქვათ $400-500, რომელიც უნდა განაწილოს აი დედამ, რომელსაც ყავს ექვსი შვილი, თქვათ. ასევე არის ერთი რაღაცა კიდევ ფინანსდებიან აფხაზი სტუდენტები, ესე ვთქვათ, დერმილები, თუმცა არ ფინანსდებიან ის სტუდენტები, რომლების ობლები არიან მხოლოდ იმის გამო, რომ მათ აფხაზეთში დაკარგეს მშობლები. აი და შეგიძლიათ ვუთხრათ იმ სტუდენტებს, რომლებიც ელოდებიან ამაზე პასუხს და ელიან სახელმწიფოსგან რაღაცა დახმარებას. იდეალური რა თქმა უნდა იქნებოდა, რაც შეიძლება მეტი სოციალური ჯგუფის დაფინანსება. საერთოდ აღჭურვილ მეტი უფასოს უმაღლესი განათლება. თუმცა ეს ყველაფერი ბუნებრივად დამოკიდებული არის რესურსებზე. შესაბამისობა განათლების ბიუჯეტისა ჩვენს ასე ვთქვათ ტრიაჟში და პროდუქტთან არა რა პროცენტი არის განათლების ბიუჯეტი და რა პროცენტი არის ტრიაჟში და პროდუქტი, არ არის იმ სტანდარტის, როგორც არის ეს ევროპაში და რაც უსრულყოფს ქვეყნის მართვა ძალიან სტანდარტულს. მე როგორც ყოფილი განათლების მინისტრი ვისურვებდი, რომ განათლების ბიუჯეტი ყოფილიყო ბევრად უფრო დიდი და ბევრად უფრო ყოველის მომცველი და მიხარია, რომ ჯანდაცვის ბიუჯეტი არის დრამატულად გაზრდილი და ეს იყო მართლა ძალიან სწორი ნაბიჯი, მაგრამ განათლების ბიუჯეტიც ასევე დრამატულად უნდა გაზრდილიყო და ამით ჩვენ მივიღებით ქვეყნის ძალიან სწრაფ განვითარებას.